მოგესალმებით. დასრულდა თბილისის საგარეჯო ბაკურციხის პროექტის პროექტირება. 85 კილომეტრიანი მონაკვეთი, 4-ზოლიანი მაგისტრალური გზა, რომელიც კახეთის ავტომაგისტრალი, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც საავტომობილო გზების ინფრასტრუქტურის განვითარების და ამავდროულად ამდულად კახეთის განვითარებისთვის. 85 კილომეტრიდან 35 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც არის ყველაზე გამომწვევი თავისი ინტენსივობით და შესაბამისი მოთხოვნებით და საჭიროებებით და ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან. გათვალისწინებული იყო შესაბამისი ასიგნებებით. დაიყო სამ ლოტად, გამომდინარე იქედან, რომ ანალიზის შედეგად შესაძლებელი გახდა იმ დაგვარად დაყოფილიყო, როგორც საინჟინრო ტექნიკური, ასევე ფინანსური თვალსაზრისით, რომ პირველ ლოტზე ქართულ კომპანიებს ჰქონდათ პირდაპირ მონაწილეობის შესაძლებლობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი ანალიზის შესაბამისად მინიმუმ 3 კომპანია ასეთია, თუმცა ვარაუდობთ, რომ ბევრად უფრო დიდია მათი რიცხვი, ვინაიდან ჩვენი ანალიზი ეფუძნებოდა იმ ოფიციალურ წყაროებს, რომელიც შეწყიდვების სისტემაში იყო შესაძლებელი მათი მოძიება. გამომდინარე აქედან სამ ლოტად განხორციელდება. პირველი ლოტი შესაბამისად დაახლოებით 4 კილომეტრამდეა, 3.7 კილომეტრი, 4-ზოლიანი ავტომაგისტრალი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია გამოცდილების შეძენის და შემდგომში უკვე კიდევ უფრო დიდ ტენდერებში მონაწილეობისათვის. 74 მილიონი ლარი, ეს არის დაახლოებით ის, რაც საორიენტაციო ბიუჯეტია მხოლოდ ამ ლოტისთვის. ასეთი ზომის ტენდერი ჩვენ სახელმწიფო შესყიდვით და სახელმწიფო ბიუჯეტით ჯერ არ გამოგვიცხადებია, ესეც მნიშვნელოვანია და მიგვაჩნია, რომ ეს არის სწორედ ის გზა, რომლითაც ქართული კომპანიები მნიშვნელოვნად დაწინაურდებიან, შეიძენენ უფრო დიდ გამოცდილებას და კიდევ უფრო დიდ ტენდერებში მიიღებენ მონაწილეობას. მნიშვნელოვანია ის, რომ 576 მილიონი არის მომდევნო ორი ლოტის ღირებულება და აი ამ ორ ლოტზე უკვე მსოფლიო ბანკის წესები და დონორი ორგანიზაციების, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წესები იქნება გამოყენებული. რა თქმა უნდა, კონკურენციის უზრუნველყოფის თვალსაზრისით ერთი, თუმცა ამავდროულად ამ წესების მიხედვით ქართულ კომპანიებს ერთობლივი საწარმოების კუთხით შეუძლიათ მონაწილეობის მიღება, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. მთლიანობაში უნდა ითქვას, რომ ტენდერების გამოცხადება უახლოეს დღეებში, ანუ მიმდინარე კვირა, მომდევნო კვირა დაახლოებით ესეთნაირად და შესაბამისად მიგვაჩნია, რომ უმნიშვნელოვანესი პროექტი არის, რომელიც რეალურად კახეთის რეგიონის იმ დიდ პოტენციალს, რომელზე ნამდვილად იქნება ძალიან დიდი და სერიოზული მუხტი. ამასთანავე შეგახსენებთ იმას, რომ ბაკურციხიდან უკვე ჩუმლაყის მიმართულებით, ეგრეთ წოდებული გურჯაანის შემოვლითი გზა დასასრულს მიდის და ძალიან მალე მოხდება მისი უკვე ექსპლუატაციაში შეყვანა. და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ბაკურციხეთ წნორის მიმართულებით ასევე ტენდერი გამოცხადებულია უკვე და ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია 16.6 კილომეტრიანი მონაკვეთი. აქაც ახალ გზაზე არის საუბარი, ახალი გზის მშენებლობაზე და მოგეხსენებათ, არსებული გზა ვერ აკმაყოფილებს ვერც პარამეტრალურ და ვერც საგზაო უსაფრთხოების ფაქტორად ურღობეში უწევთ სატვირთო მანქანებს სიარული და ესეც ამ კუთხით გამოსწორდება. ანუ იმის თქმა გვინდა, რომ რეალურად თანმიმდევრულობა იმ გეგმების, რაც გაგვაჩნია, სახეზე არის, როგორც დასრულებული, გამოცხადებული და ასევე უახლოეს პერიოდში გამოსაცხადებელი პროექტების მხრივ. როდის დაიწყეს? მე ხოლმე ვიქნებ, როდის დაიწყეს. მაინტერესებს, რატომ არის ეს ინფორმაცია დამალული და ხედავ თუ არა ფოლოფაში ნერვები. მე მგონია, რომ არაფერი არ არის დამალული, უფრო მეტიც. ჩვენ ვერ მივიღეთ საჯარო ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით, აი როდის დაიწყეს მუშაობა, როდის აიყვანეს თანამდებობაზე. უცნაურია, ჩვენი უწყება აღიარებულია, როგორც ყველაზე გამჭვირვალე და საჯარო ინფორმაციაზე ყველაზე დროულად და კარგად გამცემი. ახიდან გამომდინარე, გაუგებარია.
მე ვიტყოდი რომ საქმე უცხებო დაწესებულებები და სიპები ასევე მაღალ დონეზე არიან გალტუნთელერა თქვენი წერილებიც მახსოვს და გაცემული პასუხებიც მე მგონი ინფორმატიული იყო ძალიან ასე რომ ჩვენ უცხებასთან მიმართებაში ნამდვილად ვერ მივიღებ იმას რომ რაღაც ინფორმაციას ვერ გავცემ მე მგონია რომ ამ გზასთან მიმართებაში საინტერესო იქნება თქვენი კითხვები თუ რაიმე არის დაზუსტების თვალსაზრისით ბოდიშს მოგიხდით, მაგრამ ამ გზასთან დაკავშირებით მინდა რომ 2013 წელს რომ მუშაობს, 2013 წლიდან, 2021 წელს მეკითხებით 2013 წლიდან რომ მუშაობს. ბოდიშს მოიხდით, მაგრამ ეს ახლა ის ფორმატი არ არის, მაპატიეთ, ძალიან გთხოვთ რა. აი ძალიან ცირე კომენტარს გავაკეთებ და ეს თემა დავხუროთ. არასერიოზულია, არასერიოზულია, ასეთად ერთი წუთი ასეთად არ აღიქვამთ ნამდვილად, არასერიოზულია. 2013 წელს ადამიანი მუშაობდა 13 წლიდან 21 წელს იმაზე ლაპარაკი 2013 წლიდან რატო მუშაობს და როგორ მუშაობს ძალიან არასერიოზულია რა. რა შეიძლება ვინ როგორ დადის სამსახურში? მოგეხსენებათ რომ არის COVID პანდემია. ამ COVID პანდემიაში სპეციალური რეგლამენტი გვაქვს შემუშავებული, რომლის მიხედვით თანამშრომლები დისტანციურ რეჟიმში მუშაობენ. ძალიან გთხოვთ თქვენ ახლა არ ვიცი MGF-ის თანამშრომელი თუ ხართ, მაშინ გეწოდინებათ. დავხურეთ საკითხი. გისმენთ ქალდონ თელარა? ქალდონ თელარა გისმენთ? ესე არ შეიძლება. ამ რეჟიმში გამორიცხულია. ნუ აი რა არის ახლა ეს? აი რა არის ახლა ეს? ის უმსგავსო სიუჟეტი, რაც გააკეთე თქვენ და ახლა აგძელებთ ამ შენობაში? კარგით რა, როგორ შეიძლება ესეთი? კეთილი. კარგად ზანდებოდეთ, მადლობა. არასერიოზულია, არ შეიძლება. ამისთვის არ ჩამოვდივართ მინისტრები აქ რომ ინფორმაცია გაგიზიაროთ. თქვენი კითხვებია საინტერესო და პასუხები ამაზე. კარგად ზანდებოდეთ.